უკან შუა ქალაქის ხმებია, ვიცი, არა უშავს. ჩემსაც უფრო გაიგებთ, იმიტომ რომ მე უფრო ახლოს ვარ. ვერ ვიძინებ. ძალიან ბევრს ვფიქრობ და ვერ ვიძინებ და თავი დავიგლიჯი, იმდენად ვფიქრობ. და რაღაცა გავიაზრე. რაღაცა გავიაზრე ხალხო. მივხვდი რომ არ ვარ ყველაზე ჭკვიანი რა. არ ვიცი ყველაზე მეტი რამე. ჩემი ლიტერატურული ცოდნა, რაც არ უნდა ბევრი მქონდეს წაკითხული, დაახლოებით 20-დან 50 წიგნამდე შემოიფარგლება. მარტო ეგ წიგნები მახსოვს. მარტო ეგ არა, ანუ აზრი არა. არ ვიცი როგორ უნდა ვიცხოვრო. სამსახურს ვერ ვპოულობ წესიერს. სულ პრობლემებში ვარ. ანუ არ ვარ ყველაზე ჭკვიანი. არც ყველაზე კარგი. და არ მჭირდება. მივხვდი რაც ვარ. ერთადერთი სქილი მაქვს. ერთადერთი სქილი მაქვს. ნებისმიერი ინფორმაცია შემიძლია ვაქციო ჩემად ყველაზე სწრაფად სვეტში. ჩემი მეხსიერება ისე მუშაობს, რომ ყველანაირი ინფორმაცია ერთმანეთს უკავშირდება. ნამე პატარა კავშირს თუ მაინც პოულობს, ერთმანეთს უკავშირდება. აქედან გამომდინარე, ყველა ახალი ინფორმაცია რო შემოდის, აი ეს კავშირები აქტიურდება და ეს ყველა ახალი ინფორმაცია ისე შემოდის, თითქოს ჩემი გამოცდილება იყოს. ერთ წამი გელაპარაკები, ერთ წუთი გელაპარაკები, ვსიო, შენი გამოცდილება ჩემი გამოცდილებაა უკვე. და ჩემი გამოცდილება, როცა არის შენი გამოცდილება, უფრო ფასეულია. იქედან გამომდინარე, რომ სხვა მილიონ გამოცდილებას უერთდება წამებში. ჩემ თავში ყოველ წამს ხდება ყველას მთლიანი სამყაროსეული პროცესები. ჩემგან დამოუკიდებლად მე ვეღარ ვაკონტროლებ. რაღაცები იშლება, კვდება, იბადება, ახლები. სულ ერთადერთი სკილი ეგ მაქვს. საოცარი თვალი მაქვს. ყველაფრის შემჩნევა შემიძლია. ძალიან მაგარი ობზერვაციის სკილები მაქვს, ძალიან მაგარი აბზორბინგის სკილები მაქვს, ვიწოვ ინფორმაციას. ყველაფრის ძალიან მარტივად სწავლა, გააზრება, ფიქრი და ჩაღრმავება შემიძლია. ისე სწრაფად შემიძლია ჩავხტე და ჩავღრმავდე, რომ ანუ ტიპებს ეჭვიც კი არ ეპარებათ ხოლმე, რომ მთელი ცხოვრება მაგაზე არ ვფიქრობდი. ლიტერალი 10 წამის ნაფიქრი მქონდა. და რა არის ეს მე ვამბობ, რა სკილია? რა სკილია და ხელოვანი ვარ უბრალოდ. დიდებული ხელოვანი ვარ. მე არაფერი გამეკეთებია უბრალოდ მაგისთვის. ბუნებრივად თან დაყოლილი, რავი, რაღაც awareness-ი, რაღაც ლოცვა თუ რავი, blessing-ი დამყვა გენებით და ღვთის მადლით, რომელმაც ეს ყველაფერი მომცა. სვეტში. დავიბადე, რომ შევქმნა. მიუხედავად იმისა, რომ ეს წყევლაც არის. ბლესინგიც არის და ლოცვაც არის და კურთხევაც არის. ეს სქილი. დავიბადე, რომ შევქმნა. და ერთადერთი, რაც შექმნისგან მაშორებს, არის ერთი ნაბიჯი. ერთადერთი ნაბიჯი. სიმშვიდე არ მაქვს. სულ აფორიაქებული ვარ, სულ პრობლემებში ვარ. და ერთადერთი ნაბიჯი იქამდე რომ სიმშვიდე მოვიპოვო არის ყველა ვალის გადახდა. და ერთადერთი ნაბიჯი ყველა ვალის გადახდამდე არის მანქანის გაყიდვა. და მერე იმას გავაკეთებ, რისთვისაც დავიბადე, რომ შევქმნა. უნდა შევქმნა. ნახვამდის.